Interpolis generaluri მდივანი ორდღიანი ვიზიტით საქართველოს ესტუმრა ვიზიტის ფარგლებში რონალდ ნოუბლი პოლიციის აკადემიის რექტორ შეხვდა და მასთან იმ თანამედროვე ტექნოლოგიებზე ისაუბრა, რომელიც დამნაშავის იდენტიფიცირებას გაამართლებს. Interpolis generalურ მდივანს პოლიციის აკადემიის რექტორმა ხატია დეკანოიძემ საპატიო დოქტორის წოდება გადასცა. რონალდ ნოუბლმა კი საპასუხოდ აკადემიის პროფესორები გამოცდილების გასაზიარებლად Interpolis generalურ სამდივნოში ორი კვირით მიიწვია. Აკადემიის შენობის ეზოში ნოუბლი დამნაშავის დაკავების ინსცენირების წვრთნებსაც დაესწრო. Აკადემიაში სტუმრობის შემდეგ ინტერპოლის გენერალურმა მდივანმა ისანის ამგორის პოლიციის ახლადაშენებული შენობაც დაათვალიერა. Ჩემი ჩამოსვლის მიზანი ახალი სისტემის დანერგვაა, რომელიც შესაძლებელს გახდის თითის ანაბეჭდის მიხედვით დადგინდეს იძებნება თუ არა დაკავებული პიროვნება ინტერპოლის მიერ. Დარწმუნებული ვარ, ამ ინოვაციას ქართული პოლიცია სწრაფად და წარმატებით აითვისებს. Ჩვენ ვისაუბრებთ ამ ანალიზზე, რომ დაახლოებით რამდენიმე 1000 ჯერ არის გაზრდილი ინფორმაციის გაცვლა, სწორედ სხვადასხვა ორგანიზებული დანერგვა შაურის თუ სხვადასხვა ასე თქვათ დანაშაულის კუთხით. გარდა ამისა, მან აღნიშნა, რომ ნამდვილად ასე თქვათ განსვიფრებული იყო სწორედ იმ წინაწრებთან განსხვავებით, როგორიც არის დღეს საქართველოს პოლიცია.